შემდეგ სემინარზე ჩვენ ვისაუბრებთ, რომელიც იქნება უკვე მარტის ბოლოს, ჩვენ ვისაუბრებთ დეპრესიის მდგომარეობაზე, დეპრესიაზე მელანი კლაინთან, კარლ აბრაჰამთან და აგრეთვე სხვა თანამედროვე ავტორებთან, ისევე როგორც ყურადღებას გამომახვილებთ დეპრესიასა და მოდერნულობაზე, ან სამომხმარებლო საზოგადოების მიმართებაზე დეპრესიასთან, ანუ მოახდენთ დეპრესიის კონტექსტუალიზაციას დღევანდელობასთან მიმართებაში. მოკლედ ამით შეიძლება მეტნაკლებად მოვიცვათ ეს საკითხი, ვისაუბროთ რა დეპრესიაზე როგორც ღრმად სუბიექტურ მდგომარეობაზე და ვისაუბროთ დეპრესიაზე როგორც სოციალურ სიმპტომზე 21 საუკუნეში.